გამარჯობათ. ეს ტელეკომპანია ვარსკვლავებია. მე ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე გახლავართ. ვაგრძელებ ჩვენს გასვლებს და გადაღებებს საქართველოს რესპუბლიკის მასშტაბით. დავდივართ ყველგან, სადაც კი შეიძლება რომ საინტერესო ღირსეული და ქართული ტრადიციების გამგრძელებელი, ან დამფასებელი, ან შემფასებელი ადამიანები აღმოვაჩინოთ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში თქვენ კარგად იცით, რომ ჩემი გადაცემები ეძღვნება ქართული ხალხური ცეკვების მოყვარულ ადამიანებს, ადამიანთა გაერთიანებას, რომლებიც ამ შემთხვევაში მოიაზრებიან ქართულ ქორეოგრაფიულ საბავშვო ანსამბლებად. ძალიან დიდი ხანია ვაკვირდები ერთ კონკრეტულ ანსამბლს, რომელსაც ძალიან ესეთი საინტერესო სახელი ქვია, იქ მონიტორზეც მაქვს გამოტანილი. ეს არის ანსამბლი ყილოშ ტყებამი. ეს ანსამბლი არის სამეგრელოდან, მე კონკრეტულად გეტყვით საიდან და როგორ. ძალიან დიდი ხანია ვაკვირდები ამ ანსამბლს, ამ ანსამბლის ბავშვებს და ყოველთვის მინდოდა რომ მათი სტუმარი ყოფილიყავი. მე მომეცა შესაძლებლობა, დამეკმაყოფილებინა ჩემი ინტერესი, დამეკმაყოფილებინა და მოხვედრილიყავი ზუგდიდის რაიონში, სოფელ ახალკახაჩი, სადაც ეს პატარა ბიჭუნები და გოგონები შრომობენ და ვარჯიშობენ და უფლებიან ქართული ქორეოგრაფიის აი ძალიან საინტერესო ნაბიჯებს. მათი პედაგოგი, მათი ხელმძღვანელი გიორგი სურმავა, ადამიანი რომელიც იცით როგორი ადამიანი, აი პირდაპირ ქართულზე რომ არის გადართულ და ქართულს ემსახურება. გიორგის დამსახურება ის რომ ჩვენ გაჩვენა გადამღება ჯგუფმა მოახერხა სოფელ ახალკახაჩი გამხდარიყო მათი სტუმარი და მე რამდენიმე საათში ჩვენ გავდივართ სამეგრელოში გადაღებაზე და აქვე მინდა მოგაწოდოთ მცირე ინფორმაცია ვინ არის და რა ხალხია ეს ჩვენი ანსამბლი, ჩვენ დღევანდელი სტუმარი ყილოშ ტყებამი. სხვა შორის მეგრელოს ყველაზე კარგად მოეხსენებათ, ეს არის ქართულად ითარგმნება როგორც და ასეც არის „ვეფხის ტყავსანი“. ეს ანსამბლი არის სხვა შორის ძმები მოსიების ფესტივალის კონკურსზე, ფესტივალ კონკურსზე პირველი ადგილის მფლობელია და გამარჯვებულია. არის ასევე 2015 წელს ამ ქორეოგრაფიულ ანსამბლს მიენიჭა ქორეოგრაფთა კავშირმა მიანიჭა წლის საუკეთესო ქორეოგრაფიული ანსამბლის წოდება. არის გრან-პრის მფლობელი, რამდენიმე გრან-პრის მფლობელი, ეს ბათუმის საერთაშორისო ფესტივალზე მიიღო ამ ქორეოგრაფიულ ანსამბლმა ეს ფესტივალზე, აი ეს ჯილდო. არის უამრავი წოდების და უამრავი გამარჯვების მფლობელი და მე პირადად სულაც არ მიკვირს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გამეორდები, როგორც თავი დამთხვი, ნანახი მყავს ეს ბავშვები, მათი ცეკვა, მათი შემოქმედება ახლოს. და ყველაზე საინტერესო რაც არის, რაც ჩემთვის იმდენად სასიამოვნო საყურებელი აღმოჩნდა, ალბათ ჩაულებრივი მაყურებლის, რიგითი მაყურებლის პოზიციიდან გამომდინარე ვამბობ, მათივე ხელმძღვანელი გიორგი სურმავა თვითონ თავის ბავშვებთან ერთად რამდენიმე ნომერში და რამდენიმე კომპოზიციაში, რომელსაც ისინი წარმოადგენენ ცეკვაში, თავად არის ჩართული. ეს ძალიან კრეატიულად და საინტერესოდ მომეჩვენა. მოკლედ, მე რომ ბევრი არ გავაგრძელო, მე მქონდა ბედნიერება, მომეცა შესაძლებლობა, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, სტუმარი ყოფილიყავი სოფელ ახალკახაჩი და აი ჩვენ ცოტა ხანში გადაღებაზე გავდივართ სამეგრელოში. მაშასე, ეს ტელეკომპანია ვარსკვლავებია, მე ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე ვარ და ჩვენი მორიგი სტუმრობა ერთ-ერთ საუკეთესო ანსამბლთან, რომელიც დარწმუნებული ვარ ღირსეულად მიმასპინძლებს და ღირსეულად გვაჩვენებს თავის შემოქმედებას მეც და თქვენს, ჩვენს მაყურებელსაც და თქვენს ინტერესსაც დააკმაყოფილებს. ქართულ ხალხურ ქორეოგრაფიას მრავალი საუკუნის ისტორია გააჩნია. მსოფლიოში იშვიათია ერი, რომელსაც თავისი
წესჩვეულებები, ტრადიციები ასე კარგად კონდეს ასახული ქორეოგრაფიულ ხელოვნებაში, როგორც ეს ქართულ ერს ახასიათებს. Ამ შესანიშნავი ანსამბლის დამფუძნებელი და დამაარსებელი გახლავთ ახალგაზრდა, ჭკვიანი, თავისი საქმის ერთგული და პატრიოტი პიროვნება, ბატონი გიორგი სურმავა. გიორგი სურმავა, გახლავთ ქორეოგრაფი, რომელიც თავის ძალას, ხონეს, ენერგიას, დროს არიშურებს იმისთვის, რომ ამ ბავშვებში, ამ სიმშენიერეში სიმამაცის, პატიოსნების, თავაზიანობის გზნობა გააძლიეროს და გააღვივოს. ეს, რა თქმა უნდა, ეს გზნობა, ეს თვისებები არის ერთ-ერთი მახასიათებელი და მაჩვენებელი იმისთვის, რომ ეს ბავშვები გაიზარდონ ჩვენი სამშობლოს, საქართველოს პატრიოტებად. გიორგის, რა თქმა უნდა, ვულოცავ ამ შესანიშნავ მისი მოღვაწეობის, მცირე მოღვაწეობის მანძილზე, ამ შესანიშნავ გამარჯვებებს, ამ შესანიშნავ დიდ სიძლიერეს და იმ პატრიოტის, რომელიც მან ჩადო ქართული ქორეოგრაფიის, ქართული ცეკვის ჩვენს რეგიონში, ჩვენს სოფელში დაფუძნებასა და აღორძინებაში. გიორგი სურმავამ ჩადო ფასდაუდებელი შრომა, 24 საათიანი შრომა. ქართული ხელოვნება რომ ქართველამდე მიიტანო და ქართულ სიმღერაზე რომ აცეკო, ქართული სული რომ შთაბერო, ამისათვის მან ძალიან ბევრი გააკეთა. ძალიან ბევრი შრომა ჩადო. მე ყოველთვის მადლიერების გზნობით მინდა გამოხატო ეს. რაც შეეხება თვითონ ახალგაზრდობას, რამე თუ მათი სული, სულის ჭეშმარიტება ქართულ გენში განვითარდეს, ძალიან სწორედ ქართულ ხელოვნებას უნდა ეზიაროს ყოველი მათაგანი. ამით უკვე საქართველო, ქართველობა არამხსთუ გადარჩება, არამედ გაიზრდება ჯანსაღი და ჯამრთელი საზოგადოება, მომავალი, რომელიც ასოცირდება აბსოლუტურ ჭეშმარიტებასთან, რასაც ქართველობა ქვია.
Pirorikshi imitom sheviqvanet chveni bavshebia iam ansamshi rom ansambli ari zalyan tsarmatebuli tan minda rom chvenma bavshebma miigon is sulis kveteba rasats kartuli tsekva kvia da rom iqon am sferoshi zalyan tsarmatebulebebi da imedia rom aghtseven chveni bavshebi pedagogis damsakhureba es qolaperi და მიხარია რომ ანსამში არიან, ამ ანსამში არიან. Მე მეყვება რომ არსებობს სოფელში და საერთოდ ქვეყანასყალს ესეთი ახალგაზრდა როგორც არის გიორგი. გიორგი არის ძალიან შრომის მოყვარე, ძალიან არის ამბიციური, არა მატერიალურის მიმართ თავის სასარგებლოდ, არამედ სოფლის ქვეყნის, ზოგადად ქვეყნის სასარგებლოდ, რომ ესეთი ლამაზი გოგო ბიჭები წარმოაჩინოს ესე ლამაზად, ესე ხარისხიანად და წარმატებულად. Zogad პირველ რიგში სასიხარულო რომ სოფელში არსებობს ასეთი ანსამბლი რომელსაც გააქვს ჯერ სოფლი შემდგომ მუნიციპალიტეტის სახელი საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში და საქართველოს ფარგლებს გარეთ ეს პირველ რიგში საამაყო არის ჩვენთვის რადგან წარმოვადგენთ ამ სოფელს ხოლო გიორგის რაც შეეხება ეს არის ადამიანი რომელიც დღედაღამე ფიქრობს იმაზე თუ როგორ განავითაროს თავისი ანსამბლი და ვფიქრობ ეს არის მისი წარმატების ერთ-ერთი ასე ვთქვათ საწინდარი გამომდინარე იქიდან რომ მე ყოფილვარ გიორგისთან გადაბმულად რამოდენიმე დღეღამის განმავლობაში და ღამითაც კი შეუძლიათ შუა ძილის პერიოდში ადგეს და
იცეკოს ამდენად როდესაც ადამიანს უყვარს თავის საქმე ასე ვფიქრობ რომ წარმატებაც არ აყოვნებს ხოლმე ანსამბლი ყოველ შეკრებამი ჩვენს ბავშვობის მოგონებებთან ასოცირდება დიდი ხანია ოცეკო ამანსამბლში მახსენდება ბევრი წარმატება გასტროლები გრამპრები და ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი შეუდარებელი მასწავლებლის სამსახურებაა, რომელიც ძალას არიშურებს იმისათვის, რომ ანსამბლი იყოს წარმატებული. და ჩვენ, ან მოცეკვავეები, ჩვენი შრომის მოყარე ქორეოგრაფისაგან ვიღებთ სტიმულს და მომავალში მაქსიმალურად შევეცდებით, რომ გავამართლოთ მის იმედები და ანსამბლი უფრო ასახელოთ. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავხადო ჩვენს ქორეოგრაფს გიორგი სურმავას, რომ ასეთი დიდი ღვაწლი ჩადო ჩვენს ანსამბლში და ის დღე და ამუშავებს, რომ უფრო და უფრო სახელდებოდეს ჩვენი ანსამბლი.